სამტრედია გრიგოლეთის ავტომაგისტრალი, ძვირადღირებული პროექტი, სადაც სამუშაოები უხარისხო სრულდება. სახელმწიფო 18 მილიონის უკან დაბრუნებას ცდილობს კომპანიისგან, რომელმაც გზის მშენებლობა მიატოვა. Გარემოსთვის მიყენებული მილიონობით ლარის ზიანის ფაქტები, რომლებსაც პოლიცია წლებია უშედეგოდ იძიებს. Დროში გაწელილი სტრატეგიული პროექტები. Სამტრედია გრიგოლეთის ჩქაროსნული ავტომაგისტრალის მშენებლობა 2013 წელს დაიწყო. Მაგისტრალის სიგრძე 57 კილომეტრია და 4 მონაკვეთისგან შედგება. ეს გზა ტრასეკას, იგივე ევროპა-კავკასია-აზიის შემაერთებელი კორიდორის ნაწილია და მისი მშენებლობისათვის ევროპის საინვესტიციო ბანკმა სესხად 200 მილიონი ევრო გამოგვიყო. Სესხის დასაფარი ვადა 30 წელია, აქედან პირველი 5 წელი უპროცენტოა. Ზის პირველი მონაკვეთის სიგრძე 11.5 კილომეტრია და მას 2018 წლამდე უკრაინული სამშენებლო კომპანია შეპესე ალტკომი აშენებდა. Მეორე 18 კილომეტრიან მონაკვეთს ჩინური სამშენებლო კომპანია სინოჰიდრო აშენებს. შეპესე ალტკომმა პირველი მონაკვეთის ტენდერი 2013 წელს მოიგო. Მას აღნიშნული გზა 153 მილიონად 2016 წელს უნდა დაესრულებინა. ეს არის მთლიანობაში 220 მილიონი ევროს ინვესტიცია. ასევე მისასალმებელია, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკი აფინანსებს ამ მონაკვეთს და ასევე არის ძალიან სასიხარულო, რომ კომპანია, რომელიც შეირჩა, ეს არის უკრაინული კომპანია და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი მაგალითი იქნება ჩვენს ხალხებს შორის მეგობრობის. პრემიერის მოლოდინი არ გამართლდა და ალტკომის საქართველოში მუშაობა წარუმატებელი აღმოჩნდა. Что вы делаете? Демонтируем буровую установку. А почему демонтируете? Почему уходите? К руководству. Я исполнитель. Სამტრედია გრიგოლეთის პირველი მონაკვეთი დღემდე დაუსრულებელია. ალტკომმა გზის სამუშაოების მხოლოდ 24% შეასრულა და საქართველოდან წავიდა. ქართული მხარე ალტკომს ავანსად გადახდილი 20 მილიონი ევროდან 18 მილიონ ევროს ედავება. საგზაო დეპარტამენტი ამ თანხას გარანტორ უკრაინულ ბანკს ჰყავს. ეხლა მიმდინარეობს პროცედურები ამ გარანტიის გამოთხოვის. ჯერჯერობით იმის ვთქვათ ფაქტი, რომ ბანკი არ გადაიხდის ამ გარანტიებს ოფიციალურად არ დაფიქსირებულა. ხარვეზები შეინიშნება შეპესე ალტკომის მიერ ნაწილობრივ შესრულებულ სამუშაოებშიც. ხიდების მშენებლობისათვის დაგებული ბეტონის ფილები დაიბზარა და ნაწილები თანდათან ერთმანეთს შორდება. Украинული медиа активно წერს ალტკომის კავშირზე უკრაინის ყოფილ პრეზიდენტთან ვიქტორ იანუკოვიჩთან. ოფიციალური მონაცემებით ალტკომის 90%-იანი წილის მფლობელი დონეცკელი ოლიგარქი ალექსანდრ ტისლენკოა, თუმცა უკრაინული მედია ალტკომს იანუკოვიჩის მთავრობის ვიცე-პრემიერთან ბორის კასელნიკოვთან აკავშირებს. Медиის ცნობით ალტკომის აღმასვლა სწორედ იანუკოვიჩის პრეზიდენტობის პერიოდში დაიწყო და 2010-2014 წლებში მას 200 ტენდერი აქვს მოგებული. იანუკოვიჩის გადადგომის და უკრაინიდან წასვლის შემდეგ კომპანიას ფინანსური პრობლემები შეექმნა. სავარაუდოდ ამან გამოიწვია ალტკომის საქართველოდან წასვლაც. ამ გზის მეორე მონაკვეთს ჩინური კომპანია სინოჰიდრო აშენებს. მშენებლობა წელს უნდა დაასრულოს, რისთვისაც ჯამში 253 მილიონს გადავუხდით. სპეციალისტების აზრით, გზის მშენებლობა ხარვეზებით მიმდინარეობს, თუმცა ამაზე ღიად საუბარზე არც ერთი ექსპერტი არ დაგვთანხმდა. დაფიქსირებულ ხარვეზებს შორისაა რკინაბეტონის მილები. Პროექტი ითვალისწინებდა გზაზე ასეთი რკინაბეტონის მილების მოწყობას. მათი დანიშნულებაა გზის ერთი მხრიდან მეორე მხარეს წყალი გაატაროს და მოსახლეობამ უსაფრთხოდ გაიაროს მაგისტრალის ქვეშ. ჯერ გზა არ არის დასრულებული, თუმცა ჩვენს მიერ გადაღებული მიწისქვეშა კონსტრუქციების უმეტესობაში წყალია ჩამდგარი. უმეტეს შემთხვევაში წყალს გასასვლელი არ აქვს და მილხიდების ქვეშ გროვდება. Მილხიდების კედლები დაზიანებული და გამობერილია და ფილების გადაბმები ერთმანეთს შორდება. ხალხისათვის მოწყობილი გადასასვლელების ადამიანების მიერ გამოყენება თითქმის შეუძლებელია. ამ ხარვეზებს საგზაო დეპარტამენტში წვიდას ტურებენ, გვითხრეს, რომ შესაძლოა დაზიანებული მილხიდები თავიდან აშენდეს.
ყველა ის მილხიდი, რომელიც დაზიანდება, ან საპროექტო ნიშნულს გადაცდება მათი ჯდენის კოეფიციენტი, აუცილებლად დაიშლება, ამის შემდეგ აშენდება იქ ახალი მილხიდები. ანუ, როდესაც გზა შევა ექსპლუატაციაში, ასეთი სახის პრობლემები მან არ გვექნება. Эксперты, რომელსაც გადაღებული მასალა ვაჩვენეთ, გვეუბნება, რომ ხარვეზები შესაძლოა კავშირში იყოს იმ ფაქტთან, რომ შენებელმა თავდაპირველად შედგენილი პროექტი შეცვალა და ქვის ღიმინჯების ნაცვლად მიწაში ეგრეთ წოდებული ფითილების ჩაყოლება გადაწყვიტა. Архивში მოიძებნება ჩანაწერი, სადაც დეპარტამენტის წარმომადგენელი ფითილების დადებით ხარეებზე საუბრობს. კაცი ხედავთ პივიდის ტიპის სადრენაჟო არხების მოწყობას. კერძოდ ეს არის ვერტიკალური დრენაჟები და მისი ფუნქცია არის გამოდევნოს ჭარბი წყალი გრუნტიდან. შესაბამისად ჩვენ მივიღეთ უფრო მდგრად საფუძველს. ჭარბი წყალი მიწიდან ჯერ არ გამოდევნილა და შესაბამისად მიწის დასტაბილურების პროცესი არ განხორციელებულა. Экспертების თქმით, იმის გამო, რომ სინოჰიდრომ პროექტით გათვალისწინებული ქვის ღიმინჯები არ გამოიყენა, ნაგებობებმა დაიწია და კედლებმა დეფორმაცია განიცადა. ეს კოშკი ააშენეს პირიქით. პროექტის ცვლილებაში პრობლემას ვერ ხედავენ საავტომობილო გზების დეპარტამენტში. ეს ცვლილებები, მე გვინდა ხაზი გავუსვა, გაკეთებული არის და დამტკიცებული არის ჩვენი ზედამხედველობის კომპანიის მიერ, ანუ ინჟინერის მიერ, გათვლები არის გაკეთებული რამდენჯერმე და რამოდენიმე ქვეყანაში. Да ის რომ შეიცვალა მან გზის კონსტრუქცია, ამაში ვერაფერ, ასე ვთქვათ, პრობლემას ჩვენ ვერ ხედავთ. თავარია, რომ გზის ექსპლუატაციაში შესვლის მომენტისათვის საპროექტო ჩდენების პროცესი იყოს დასრულებული. სინოჰიდროშიც ამბობენ, რომ ნიადაგის დასტაბილურების შემდეგ შესაძლოა მილხიდები თავიდან აშენდეს. როგორც კი დაადგება დასტაბილურება ნიადაგი, როგორც წვლილი ასევე ბეტონისილები იქნება თავიდან გაკეთებული. ანუ ახლიდან აშენდება? კი, აუცილებლად. ოღონდ როდესაც დასტაბილურდება ნიადაგი. და ვინ გადაიხდის აი ახლიდან ნაშენების თანხას? ახლიდან ნაშენების თანხას ვინ გადაიხდის? არ ვიცი. სატრანსპორტო კომპანიაში ამბობენ, რომ სინოჰიდრო გადაიხდის. პროექტი პრობლემა არ იყო, თუ თვითონ დიზაინში არ იყო პრობლემა, მაშინ თვითონ სინოჰიდრო. საგზაო დეპარტამენტის ცნობით, ხიმიჯების ნაცვლად ფითილების გამოყენებამ პროექტი რამდენიმე ათეული მილიონით გააიაფა. ფითილები გამოყენებულია ძირითადად ყრილებზე. Да ხელოვნური ნაგებობებისა და ბეტონის მილხიდების ქვეშ ყველგან დატოვებული იყო მისი შემოთავაზებული უბრალოდ საპროექტო შემოთავაზებული ქვისვეტები. გამომდინარე აქედან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მან მშენებლის მიერ შესაძლებელია დაშვებული იყო მშენებლობის დროს რაიმე ტექნოლოგიური პროცესები, მოხდა გრუნტის არა გეგმიური დაწყლიანება და აქ უკვე ქვისვეტებმა ვერ იმუშავა და მშენებლობის პროცესშივე მას უნდა მიეღო სხვა ზომები. ეს ჩვეულებრივი სამშენებლო პროცესია, ეს გამოვლენილი ადგილები ყველა ხელახლა აშენდება და ყველაფერი ეს მოხდება მშენებლის ხარჯზე. სახელმწიფო ამაში დამატებით თანხებს არ გადაიხდის. დარწმუნებული ხართ, რომ ის გაასწორებს ამას თუ? რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ და ამაში თქვენს დარწმუნდებით, როდესაც გზა შევა ექსპლუატაციაში. სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზას მონიტორინგს ავსტრიული საინჟინრო კომპანია IC კონსულენტენი უწევს. ეს კომპანია სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის მშენებლობის ზედამხედველობაში დაახლოებით 8 მილიონ ევროს იღებს. ჩვენ არაერთხელ ვცადეთ საქართველოსი საინჟინრო კომპანია IC კონსულენტენთან გასაუბრება, რათა გაგვერკვია იღებს თუ არა პასუხისმგებლობას ავსტრიული ზედამხედველობის კომპანია მშენებლობის პროცესში დაშვებულ ხარვეზებზე. თუმცა კომპანიის წარმომადგენელმა ინტერვიუზე უარი გვითხრა. Employer home department and they said I should not make interviews, but if you have any question they have press department and they can give you any information. სინოჰიდროსა და საავტომობილო გზების დეპარტამენტის ურთიერთობაში ერთი ფაქტია ნიშანდობლივი. ზაზა სიმონია 2017 წლის თებერვლიდან ამავე წლის ბოლომდე საგზაო დეპარტამენტის ყოფილი თავმჯდომარის გიორგი სეთურიძის მოადგილე იყო. 2018 წლის დასაწყისიდან ზაზა სიმონია ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ტენდერში გამარჯვებული კომპანიის სინოჰიდროს ოფისში ინაცვლებს. იგი საკმაოდ მაღალ რეგიონალური მენეჯერის თანამდებობაზე მუშაობს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში ამ ფაქტში კორუფციის რისკებს ხედავენ.
ან ბრუნავი არის მოვლენას უწოდებს შემთხვევას, როდესაც ბიზნეს სექტორიდან ხდება თანამდებობის საჯარო სამსახურში მაღალი როლის თანამშრომლების გადანაცვლება, ან პირიქით საჯარო სექტორიდან იმავე სფეროში მოქმედ ბიზნეს სუბიექტებში გადანაცვლება, როდესაც ხდება, ანუ ადგილების გაცვლა, ამ მოვლენას ეწოდება ბრუნავი კარი, რომელიც დაკავშირებულია გარკვეულ კორუფციულ რისკებთან. კომპანია სინოჰიდროსთან გარდა სამუშაოების უხარისხობისა, პრეტენზიები აქვს გარემოს დაცვის სამინისტროს. გარემოს დაცვის ზედამხედველობის სამსახურის ინფორმაციით, სინოჰიდრომ რამდენიმე მილიონის ზიანი მიაყენა გარემოს, მათ შორის ამგზის მშენებლობის დროსაც. კომპანიამ ნიადაგიდან ღორღი ამოიღო და ორმოები აღარ შეავსო. მაგ ტერიტორიაზე, მიმდებარე ტერიტორიაზე უკვე თვითონ კომპანია ფლობს სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების ლიცენზიებს, დღესაც ფლობს. ჩვენ არაერთგზის გვყავს ასევე შემოწმებული ეს ლიცენზიები და უმრავლეს შემთხვევაში გამოვლინდა როგორც ადმინისტრაციული ასევე სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნები, ანუ ხდებოდა წიაღის უკანონო სარგებლობა. ოფიციალური ინფორმაციით 2014 წლიდან დღემდე სინოჰიდროს წინააღმდეგ 20 სისხლის და 52 ადმინისტრაციული სამართლის საქმეა დაფიქსირებული. გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტმა რა დარღვევებიც გამოავლინა. დაახლოებით ეს არის 2 მილიონ ლარზე მეტი ზიანი, გარემოსთვის მიყენებული დაანგარიშებული ზიანი. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ საუბრობთ ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევებზე, როგორც წესი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის საქმის განხილვის პროცესში, ჯარიმასთან ერთად ეკისრება კომპანიას გარემოსთვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების ვალდებულება. რაც შეეხება თუ შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, იგზავნება საგამოძიებო ორგანოებში. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სინოჰიდროს მიერ გარემოსთვის ზიანის მიღენების საქმეებზე ძიება წლებია მიმდინარეობს. სინოჰიდროში გამოძიების შედეგებს ელოდებიან. ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიჭრებით საგამოძიებო ორგანოების კომპეტენციაში, მაგრამ ნამდვილად არ ვაპირებთ არარსებული დანაშაულის აღიარებასა და არაკომპეტენტური, არაობიექტური გამოძიების შედეგების გაზიარებას. მეორეს მხრივ, იმ ერთეულ შემთხვევებზე, რომლებზეც დამდგარია გამამტყუნებელი განაჩენი, ჩვენს მიერ სრულად არის ანაზღაურებული ზიანი. სინოჰიდროს მიერ გზების მშენებლობისას დაშვებული ხარვეზები მხოლოდ საქართველოში არ შეინიშნება. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ამ კომპანიის მიერ არაკეთილ სინდისიერად შესრულებულ სამუშაოებზე ჩივიან. აფრიკის განვითარების ბანკმა სინოჰიდრო უგანდაში კორუფციაში ამხილა. ზიმბაბვეში კი საგზაო სამუშაოების გაორმაგებულ ფასში შესრულებისათვის გააკრიტიკეს. სინოჰიდროს მიერ შესრულებულ სამუშაოებს უხარისხოდ მიიჩნევს სომხეთის მთავრობა. ყირგიზეთში სინოჰიდროს გარემოს დაბინძურებაში ადანაშაულებენ. ადგილობრივი მედია საშუალებების ინფორმაციით, სინოჰიდრო ადგილობრივ საძოვრებს ანადგურებს. სამტრედია გრიგოლეთის ავტომაგისტრალის მშენებლობა პროექტის მიხედვით 2018 წლის სექტემბერში უნდა დასრულებულიყო, თუმცა საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით მისი დასრულება 2019 წლისთვის გადაიდება.